ბავშვობაში სულ გეთყავდი და გეთყავდი და არიღებდი და შებოდი სოფელში ყავი კი მეკინდა სოფელში და გვანცა გოგო, კიდევ რამის ხარინებებ? კი. ვაგნებს ჰამბურგერი გინდა. აფსი. გაწოდებ ნამდვილ საჭმელს. მიირჩე, მიირჩე. ოპერატორო, მიირჩე. არ მინდა გოგო, მერე ვიქებოთ. გოგო, მოგეწონა ნამდვილ საჭმელი? კი. ვაიმე ხამი უნდა დავიწერო კონსოლ. აქაც 10 საათია. მოდი ბავშვი მოიწვინო. მე ახლა დედას დავურეკავ და ვეტყრო შენთან ჩები. დავურეკე. ხამი. დე მე დღეს ასულთან. აი გოგო მოდი დავიწერო და უკვე გვიანი. დავხოროთ თადიალა. კი. კაი. მიდი დაიხარე, ბავშვებს კიდე გადააფარე. ბავშვს დაწვეს თოჩინა ამის. ესეც მისი თოჩინა. მე ამათ მოვიდა. იგი წამოწეს ძალიან. ბავშვები შუაში ოთხეში არ შეიძლება.